ლანჩხუთში დღეს თავისუფალი მედიის მხარდამჭერი აქცია გაიმართა. აქცია მოსახლეობის მიერ იყო ორგანიზებული ლოზუნგით „თავისუფლება სატელიტურ ანტენებს, ჩვენ გვჭირდება ობიექტური ინფორმაცია“. აქციის მონაწილეებმა ტელეკომპანია „მაესტროს“ ანტენების დაყადაღება გააპროტესტეს. მათი განცხადებით სამარცხვინოა ზეწოლა თავისუფალ მედიასაშუალებებზე. აქციას ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები შეუერთდნენ. პროტესტის ნიშნად სიმბოლურად ტელევიზორი ნარგვის ურნაში ჩაარდეს. იმას ასაც დღეს ჩვენ ხედავთ ხელისუფლების მხრიდან თუ როგორ ხორციელდება და რა დოზით ხორციელდება და დამასშტაბით ეს ზეწოლა მედიასაშუალებებზე არ გვაძლევს მშვიდად ყოფნის საშუალებას და მე ეს ყველა წარმოუდგენლად მეჩვენება დამოუკიდებლობის 20 წლის თავზე რომ აი ადამიანის ამ ძირითად ერთ-ერთ ძირითად უფლებაზე იყოს კიდე საუბარი.